გამოჩნდა. დღეს ვუყურებთ თეკლას ბოქს და გასაუბრებთ რა თქმა უნდა ციგნებზე. ეხლა კი რა ციგნზე? მეტამორფოზა ფრანც კაფკას მიერ. გუშინ დავასრულეთ კითხვა და გადავწყვიტე, რომ აუცილებლად უნდა გადამიღო ამაზე ბლოგი. რადგანაც უჩვეულო ციგნი იყო და პირველად წავიკითხე ესეთი ჟანრის სტილი. ესეთი ჟანრის ციგნი. და ხარ ახლა გრეგორი არის ამ ციგნის მთავარი პერსონაჟი, რომელიც ერთ დღეს გაიგუძებს და ხოჭოა. უცნაური რაღაცა, მაგრამ პირველი რაზეც ის ნერვიულობს, ის კი არ არის რომ ის ხოჭოა. უბრალოდ ის არის რომ სამსახურში აგვიანდება და თავის უფროსი გაუფრთხილდება. თან მით უმეტეს ძალიან პასუხისმგებლიანი ადამიანია და არ გაუცდენი აქამდე სამსახური. ანუ მოკლედ ამაში იგულისხმება ადამიანი, რომელიც თავს-თავზე არ ფიქრობს და თავის პასუხისმგებლობებზე ფიქრობს მხოლოდ. რადგანაც ნუ თავი ოჯახი აგისრია მას და მხოლოდ ის არჩენს თავის ოჯახს. მისი ოჯახი 4 კაციანია, ეს არის დედა, მამა, თვითონ და თავისი და. და ყოველს ის არჩენს. მამას არ შეუძლია მუშაობა, ნუ დასაწყისში ესეა. დედას ასევეა და და ჯერ პატარაა და არ უნდათ რომ დაკვირდება. ბოლოს ოჯახი გაიგებს, რომ გრიგორი ხოჭოა. თავი დაიკისრებს მის მოვლას. მაგრამ ნელ-ნელა ხვდებიან, რომ რაღაც გრიგორი აღარა ადამიანობისკენ წამომსვლელი და ხოჭოდ დარჩება და ნელ-ნელა სწავლობენ მის გარეშე ცხოვრებას. გრიგორი ადამიანობას გარგავს. ნელ-ნელა ხოჭოს დამახასიათებელი ჩვევები ეწყება. მაგალითად, მოსწონს უკვე კედლებზე ძრომა, დამალვა ადამიანებისგან და ესეთ რაღაცები. თავისიდან ნელ-ნელა იწყებს მის მოვლას, აღარცელ თავსულაგებს, აღარც საჭმელს აძლევს იმ რაოდენობით. და მოკლედ ოჯახი იწყებს გრიგორს როგორც ადამიანს და ეხლა უბრალოდ მას წელად მიაჩნიათ, ესე ვთქვათ, წელად მიაჩნიათ ეს გრიგორი. ბოლოს ისახება, რომ ამ ოჯახს აღარ უნდა ეს პასუხისმგებლობა. და ისურვებენ, რომ ეს გრიგორი არ ყოფილი, ანუ ეს ხოჭო უფრო სწორედ აღარ ცხოვრობდეს, მოკვდეს ან როგორღაც უნდა მოეშორებინათ. ეს აზრი პირველად გაუჩნდა თავის დას, რომელიც გრიგორს ძალიან უყვარს. და ნუ ესე უღალა და ასე ვთქვათ გრიგორს თავისმა და. ბოლოს spoiler alert-ი, თუ არ გინდათ დასასრული გაიგოთ, რა თქმა უნდა გადაახვიეთ ვიდეო. რა ხდება? გრიგორი ყდება დარდისგან უფრო, ვიდრე რამე ფიზიკურად რომელი არის. ყდება და ეს ყოველ სუხარია, ანუ ერთ შემსაც არ დაღვრიანი იმისთვის, რომ გრიგორი მოკვდა მათი შვილი და ამ გოს და ძმა. აღარავის აღარ აინტერესებს, მორჭა მოკვდა, მოეხსნათ ის პასუხისმგებლობა და ესე სრულდება ეს ამბავი. ფრანც კაფკა ეს ძალიან საინტერესოდ და მიმდევრობით დაწერა, საინტერესო მიმდევრობით დაწერა და ეს ყველაფერი აღწეულია, თუ რას გრძნობს გრიგორი, როგორ იქცევიან მისი მშობლები, როგორ იქცევიან მას მისი მშობლები და თავისი და. და კიდევ ჩვენთან წაიკითხოთ. თან ერთ-ერთი კლასიკა. და მისგან ამჩენია, ითხრათ რომ მადლობა, რომ მიყურებთ.